შეიძლება მომზადო ძალიან გემრიელი საჭმელი, მაგრამ არ იყოს პრეზენტაბელური, თვალი ჭამს და თვალი სვამს. პირველი ეფექტი არის ნირთმეული კერძი, სისუფთავე, სილამაზე, ფერები. Кулинарил рецептებს ხშირად უზიარებს მეგობრებს. Социальურ ქსელში აქვეყნებს ფოტო მასალებს. აღნიშნავს, რომ მოყვარული кулинария და არა პროფესიონალი. Თუმცა, ამ სამზარეულოში მოხვედრისას სულ სხვანაირად იფიქრებთ. Მისთვის თუნდაც ერთი კერძის მომზადების პროცესი ძალიან საინტერესო თავგადასავალია და მისი შექმნილი არც ერთი კერძია ჩვეულებრივი. Николас აქვს ძალიან კარგი ხობი, უყვარს სამზარეულოში ტრიალი და ბებოს მოხმარება. Ეს არის ხორის ხორცი, რომელიც რამოდენიმე საათის წინ დავამარინადე ზეითუნის ზეთის, თეთრი ღვინის და ნივრის სოუსში. ეხლა უნდა მოუბრაწო, შემდგომში უნდა მოვიყვანო რძეში და სანელებლებში. 8 წლის ნიკოლოზი ცნობილი ჰემატოლოგის ყველაზე დიდი გულშემატკივარი და კარგი მეგობარია. თითქმის ყოველ შაბათს ნიკოლოზი ბებიისგან ახალი კერძის მომზადებას სწავლობს. ეს თითქოს ოჯახურ ტრადიციადაც კი იქცა. ასე იყო თავად ექიმის ბავშვობაშიც. სადაც მე გავიზარდე, ცხოვრობდით мама თავის ოჯახით, ბიძა თავის ოჯახით და ბებია. რა თქმა უნდა, ყოველას მონაწილეობდა სადილის მომზადებაში, მაგრამ ბებია იყო პირველი, ასე ვთქვათ. ბაღდათელი ქალი, რომელსაც უყვარდა კეცის ჭადები, კეცის ხაჭაპურები, ტრადიციული. ყავდა მეორე ბებია, რომელთანაც ძალიან ხშირად ვიყავით, რომელიც იყო ძალიან სუსხვანაირი სამზარეულო ქონდა. ასე რომ რაღაცა ჩემში ეთყობა ეს სიყვარული სამზარეულოსი ბავშვობიდან იყო. ხორცის მომზადების და გაწყობის შემდეგ დროს არ კარგავს და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო კერძს გვიმზადებს, რომელიც ერთი შეხედვით მეგრული გეგონებათ. ეს არის იმერული ყველი, რომლითაც ახლა მე გავაკეთებ გადაზელილ ყველს, ანუ იმერულად მოვამზადებ ყველით და პიტნით. რა თქმა უნდა, სულ ცოტა რაღაცა შტრიხი ჩემი შევიტანე, მივამსგავსე გებჟალიას, მაგრამ მაინც იმერული გადაზელილი ყველია. ყველს თხელ ნაჭრებად ჭრის, შემდეგ რძეში დაბალ ცეცხლზე ამუშავებს. თითქმის მზად არის. შემდეგ პიტნა, ცოტა პილპილი, ნადუღის გულსართი და აქვე განსხვავებული მჭადებიც გასაფორმებლად. კერძების მომზადების პროცესი ბავშვობიდანვე მოსწონდა, თუმცა ცნობილი ჰემატოლოგის კულინარიული შესაძლებლობები ფართო საზოგადოებამ რამდენიმე წლის წინ სოციალური ქსელის საშუალებით გაიგო. ფოტოების განთავსება Facebook გვერდზე სრულიად შემთხვევით დაიწყე, თუ არ ვცდები, 2013 წელი იყო თუ 2013 წელი, ჩემმა მეგობარმა თხოვა, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობდა, რომ თუ შეიძლებაო მარტივი კერძის მომზადება მასწავლე, რომ აკაურჩე მეგობრებს თავი მოვაწონო. ვასწავლე ეს რამოდენიმე კერძი და მოეწონა, რამოდენიმე დღეში კიდე მომწერა და მითხრა, რომ თუ შეიძლებაო ჩვენ მეგობრებსო თხოვეო, რომ იქნებ სხვებმაც გამიზია, რომ თავის გამოცდილება, ну, ჩათვალა, რომ მე ამოვწურე ჩემი შესაძლებლობების მარაგი და მე გავბრალდი და მეოთხარი მე აუცილებლად ყოველ შაბათს გამოვაქვეყნებ სამ ახალ კერძს, თქო, არც ერთხელ არ გავიმეორებ მთელი წლის განმავლობაში და ამის დამამტკიცებლად დავდებ Facebook გვერდზე აუცილებლად ჩემს ფოტო მასალას, თქო, გაიცინა და მითხრა, რომ გამორიცხულიაო. ზუსტად 6 თვის მერე წამშალა მეგობრებიდან, იმიტომ რომ ვიფიქრა, რომ ალბათ ყობრავით, რა თქმა უნდა. მიიღო ამან ძალიან მასიური ხასიათი. მე ეტყობა, ვიღაცამ ვიღაცას მოუყვა და ბევრი ადამიანი დამიმეგობრდა სწორედ ამ განზრახვით და მეუბნებოდა, რომ თუ შეიძლება შენი კულინარული გამოცდილება რომ გავიზიაროთ. ამ დროს მე არანაირი კულინარული განათლება არ მაქვს, თუ არ ჩავთვლით ჩემი ოჯახის გამოცდილებას. ყოველთვის ცდილობს, რომ კერძი ჯანსაღი იყოს, გემრიელი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თავისებურად გაფორმებული. თუმცა დაგემოვნებამდე ჯერ კერძმა მნიშვნელოვანი გამოცდა უნდა ჩააბაროს. ფოტოზე ისე გამოიყურებოდეს, რომ ის შემქმნელს მოეწონოს. ფოტოების გადაღება სხვადასხვაგვარად მიყვარდა ბავშვობიდან. და მამა მიყიდა პირველი ფოტოაპარატი და მქონდა ჩემ
Мысль вам об хамера кулинария да, экимо батари ори итальян диме дарги. Мы садат сумушало пин корпошек чем скоро вичар тулзиарис непрологи ориган копилеба. Садат отдаут хсатиан режим шираму дени мечертризкан молобаши акту диализистиан сабита. Практикулат хардзинаут. Та чвен тасе мат танертат тилоптро адреше уэртте та чем ган копилеба цитрапс мушало бас дили текусате. Адамиан биромлебит модиан чвен та дасахмаре блат мати сит серьезный хипотез риски скоеша. Сейчас оба мисят мати умравле собис рикши так энеба рамутениме куира рамутениме тве шаудзле белия. Чон веч идаве бит кибосна ми ухедават. Чон италис хвависа ми ухедават пациентиз мандаме биса. Эс бурцола рамлшидат чон веб ме бит овал ту чони камерджовит самцухарод версрул дева. Аршей левару адамиану сицотхлет кабалирия чон ту сахло белия аргахтес. Дародесат маскарга ук аргаш не кулис натилсат. Варкофили гави, якими викне води кулинари, радкмо да викне води кулинари. Медсат кетуид, меро якими вас давам творев, ту викенит сад хали викне ви кулинари.